გამოდით გარეთ. ქალი ალბათ, ქალია ზღვარი. დამარტოობა უზღრობა უფრო. ეს ყველაფერი მან მართლა არის. ან მოვიგონეთ რომ დავეუფლოთ. გამოვიარეთ რამდენი კარი, რამდენი ხვრელი, ძველი წიგნები. ტალღაზღვის არის ხმა საუბარი. სიჩუმე კიდევ თეთრი მინდვრები. ნეტავი რიში თქმა უნდა ძარებს. გომრეკენ ასე, ასე დილიდან. ალბათ ამბობენ გამოდით გარეთ. თქვენი ჩარჩოდან, თქვენი ბინიდან. გამოდით გარეთ, წაშალეთ ზღვარი, იპოვეთ ქალი, გერა და ფერი. ეს ყველაფერი ან მართლა არის. ამ ფერად დება, სულ არაფერი.